ჩვენ, საჯარო მოხელე ბავშვები, წარმოგიდგენთ ნაძვისხის ანთების საახალწლო ზეიმს. მაშ ასე დავიწყოთ ბავშვებო. ახალი წლის ღამეა, ციმციმებენ სანთლები. გელთან სტუმრად მიდიან მელიები, დათვები. ჩვენ კი ნათვს არ გვინთებენ ლიბერალი დამპლები. ღმერთო ახალ წელიწადს გთხოვ გაწყვიტო ნაცები. ახალი წელია, ავავსოთ თასები, დავლოცოთ ეს ჭერი ფუძე და კერია, გუშინ წინ დუბინკით რომ ცემეს ქალები, დღეს აქ ნაცვისხე და ახალი წელია. დავლოცოთ ქართული ჯიში და სიმღერა, დავლოცოთ სიპის და აიპის გენია, ზოგი ნაცემია, ზოგიც და ლეწილი, ბავშვებს გვიხარია ახალი წელია. მე საჯარო მოხელე ვარ, კავკასიის მთების შვილი, ლიბერალად სხვაგან ყოფნას ჯობს ტიტუშკად აქ სიკვდილი. 20 ლარად კაცკახეთი, 20 ლარით სამეგრელო, 60 ლარად იყიდება საყვარელი საქართველო. სიბნელე ცუდია, სიბნელე ძნელია. ავანთოთ ნაძვისხე ახალი წელია. ბაღის ვარ მოსწავლე, კი იცით ვინცა ვარ. პატარა ბავშვი ვარ, ჩემ ორ შვილს ფიცა ვარ. მთელი დღეა ჩემს შვილიშვილს თეფშზე კარაქს აღარ ვუდებ, არც ძეხვს ვაჭმევ, არც კარტოფილს 20 დღის წინ გავებუტე. იცით რატომ გავებუტე? რადგან შარი მომიგონეს, თურმე საღად აზროვნებენ და ევროპა მომინდომეს. ვარადა ბიჭო, ვარადა, ქვეყანა არის ავადა. მთავრობამ უნდა შეავსოს წამლების მთელი კარადა. ნაძვის ხე უნდა ავანთო, სპეცრაზმი მიდგას ფარადა. 12 წლის ბავშვს ვთამაშობ, 48-ს ვარ არადა. თან ახალი წელია, თან იუბილარი ვარ. 9 წლის წინათ ზუსტად ამ დღეს წეროს მოუყვანივარ. სანტა კლაუსი გვპატრონობს, მე-12 წელია, ლაპლანდიელი მეგონა, თურმე საჩხერელია. ნაცუნია კატა მაგიდაზე ახტა, ვაზა გადმოაგდო, ბიძო გააბრაზა. მაგრად უნდა ვცემოთ, ხო წამოხვალ ზაზა. ლალი, ლალი, ჩემო ლალი. რაო, ჩემო მანანა. შენი უბნის გამგებელმაც აქეთ გამოგაგზავნა? რას აბრძანებ ქალბატონო, ვინ მაძალებს დასწრებას? შენ არ გსურდა შესწრებოდი ამ ნაძვისხის ანთებას? არაფერიც, არაფერიც. სკანდალს ნუ ქმნი ამბიდან. 10 ბავშვი წამოვედით ჩვენი ნებით ბაღიდან. რას აბრძანებ ქალბატონო? ვიცი შენი ამბები, შენთან დგომას არ ვაპირებ, წავალ სხვაგან დავდგები. რადგან ასე მეუბნები, რადგან მარტო დამტოვე? დამიბრუნე ის დიპლომი შარშან წინ რომ გადხოვე. ოჰოჰო, დიდი საქმე სულ არ იცი თამაში. გახსოვს მე რომ მოგეხმარე ბიუჯეტის ჭამაში. მერე მე რომ შენ შპს-ს გადავეცი ტენდერი? მერე მე რომ მოგიტანე ლეპტოპი და ბლენდერი? როგორც ვხედავ ქალბატონო, უმადური ბრძანდები. აღარ გახსოვს საარჩევნოდ რომ ჩავრიცხე თანხები? არც ნაძვის ხე მინდა თქვენი, აღარც შენი თანხები, წავალ იქით ჩემ გამგებელს, მაინც დავენახვები. ნაძვის ხესთან შევიკრიბეთ ნორჩი ახალგაზრდობა, გვიყვარს ცემსადენი გაზით დარბევა და გართობა. თუ რუსთაველს ავიკლებთ გეინაცის ძახილით, თოვლის ბაბუ ბევრ საჩუქარს დაგვირიგებს მარხილით. კაცი ხარო, დიდი ხარო, დავიღალე მგონი უკვე. არ მიჯერებთ ბავშვი რო ვარ? ა ბატონო, ჩავიკუკე. მთავრობის დასახმარებლად თბილისისკენ გავწიე, სურს ნაძვის ხე გავანათო, აუ ე კამერა გაწიე. და ჰაერში ახალი წლის სურნელმა რომ დაჰბერა, შენ რამდენჯერ უნდა გითხრა გაწიე თქო კამერა. სახალხო სიკეთე და სიყვარული დაგვებედა, მოგილოცავ საქართველო. კიდე მიღებ შენი დედა, გაწიე კამერა რა შენ რო გეუბნები რა. კაი, შე, კაი. ვერ შეგვაშინებს გეი კრიტიკა, ჩვენსკენ გადმოდის მკვეთრი ძახილი, ჩვენ ვართ ნორჩი საღი თაობა, ქართული სულის ამოძახილი, ვდგავართ იქ, სადაც სპეცრაზმი არბევს, წითლად შეცვლილა ფერი მდელოსი, ნაძვის ხეს ვანთებთ და გულში ვმღერით. ჩვენ პატარები საქართველოსი. With his hat up on my head and his suit of Christmas red, I could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია კოკა-კოლა.